საპარლამენტო გუნდიდან მთავრობაში კიდევ ერთი დეპუტატი ინაცვლებს მიხეილ სარჯველაძე ჯანდაცვის მინისტრი იქნება. კონსულტაციების შემდეგ არჩევანი პროფესიით იურისტ კანონმდებელზე გაკეთდა, რომელიც 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე იუსტიციის სამინისტროში მუშაობდა. ახლა საინტერესოა რა გეგმით გადაიბარებს უწყებას ყოფილი კანონმდებელი და განაგზობს თუ არა რეფორმებს, რომლებიც კლინიკებსა თუ ფარმაცევტულ ბაზარზე ზურა აზარაშვილის მინისტრობის დროს დაიწყო. მთავარი გამოწვევა რესპუბლიკური საავადმყოფოა, რომლის გარშემო წინა პრემიერის მიერ მიღებული რეზონანსული გადაწყვეტილება შეიცვალა. საკადრო ცვლილებები მთავრობის ადმინისტრაციასაც შეეხო 12 წლიანი საქმიანობის შემდეგ პოსტს ტოვებს ზურა ბაბაშიძე, რომელსაც რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში პრემიერის მრჩევლის პოზიცია ეკავა. მარიამ სეთურიძე არ კვდა დასრულდება თუ არა მინისტრთა კაბინეტში ცვლილებები მხოლოდ ჯანდაცვის მინისტრის შეცვლით. ერთკვირიანი კონსულტაციების შემდეგ ჯანდაცვის მინისტრის თანამდებობაზე ირაკლი კობახიძე მიხეილ სარჯველაძე წარადგინა. ახალი მინისტრი 2012 წლიდან ქართული ოცნების გუნდის წევრია. დღემდე კი პარლამენტის ადამიანის უფლებათა კომიტეტს ხელმძღვანელობდა. პრემიერ-მინისტრმა აღნიშნა, რომ ამ თანამდებობაზე კანდიდატი სამედიცინო სფეროდანაც განიხილებოდა, თუმცა არჩევანი საბოლოოდ საკუთარი გუნდის წევრზე შეაჩერა. წარმატებები უსურვა ბატონ მიხეილ სარჯველაძეს, რომელიც დღიდან გაუძღვება რამდენიმე უმნიშვნელოვანეს მიმართულებას. ეს არის შეგახსენებთ ჯანდაცვა და გარდა ჯანდაცვისა ეს არის მოსახლეობის სოციალური უზრუნველყოფა, დევნილების ინტერესების დაცვა, დასაქმება და შრომის საკითხები. გამოწვევები არის უამრავი, ყველა მიმართულებით არის სერიოზული გამოწვევები, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილ სარჯველაძე მისი პროფესიონალიზმით და გამორჩეული პიროვნული თვისებებით იქნება საუკეთესო მინისტრი და ძალიან მნიშვნელოვან წარმატებებს მოუტანს ამ დარგს. ჩემთვის პატივია, რომ მექნება შესაძლებლობა ირაკლი კობახიძის მხარდაჭერით მის გუნდში ქვეყნის სამსახური გავწიო. დიდ პასუხისმგებლობას მაკისრებს ასევე ჩემი განსაკუთრებული პატივისცემა სამედიცინო საზოგადოებისადმი, რომელიც გამაჩნია და რომელიც უთვლი, რომ არის ამ ქვეყნის უზარმაზარი პოტენციალის მქონე, ინტელექტუალური პოტენციალის მქონე საზოგადოება, რომელთან თანამშრომლობითაც შესაძლებელი იქნება ყველა დასახული ბიზნეს მიღწევა და ნებისმიერი ამოცანის გადაჭრა. ზურა ბაზარაშვილმა ჯანდაცვის მინისტრის თანამდებობა პრემიერის გადაწყვეტილებით 1 მარტს დატოვა. მაშინ ირაკლი კობახიძე მიზეზად სექტორთან კომუნიკაციის პრობლემა დაასახელა, რომელიც განსაკუთრებით რესპუბლიკური საავადმყოფო საკითხის გარშემო გამოჩნდა. ახალ მინისტრს პირველი დავალება უკვე აქვს. მიხეილ სარჯველაძემ უახლოეს პერიოდში სწორედ რესპუბლიკური საავადმყოფოს განახლებული პროექტი უნდა წარადგინოს, რაც ცვლილებებს განახორციელებს მინისტრი და გააგრძელებს თუ არა იმ რეფორმებს, რომელიც აზარაშვილმა სამედიცინო და ფარმაცევტული ბაზრების რეგულირების მიზნით წამოიწყო. ეტაპობრივად გაირკვევა. ადამიანის უფლებათა კომიტეტის ფორმატში, სადაც მისი საქმიანობის ბოლო რამდენიმე წელი ძალიან აქტიური თანამშრომლობა ჰქონდა, ბატონ მიხეილის ხელში გადიოდა ყველაზე პრობლემური საკითხები, რომელიც ჩვენ როგორც ჯანდაცვის, ასევე სოციალური დასაქმების და მათ შორის დევნილთა სფეროებში ჰქონდა. ვფიქრობ, რომ მისთვის ეს გამოწვევები, რაც სისტემაში რეალურად არსებობს, კარგად არის ცნობილი და რა თქმა უნდა გაეცნობა ყველაფერს და შემდეგ გვექნება იმ საშუალება, რომ გავიაროთ სხვა დანარჩენი საკითხები, რაც უკავშირდება ჯანდაცვის რეფორმას და მიმდინარე თემებს. საპარლამენტო უმრავლესობაში დარწმუნებულები არიან, რომ მიხეილ სარჯველაძე ახალ თანამდებობას თავს პროფესიონალიზმითა და მაღალი პასუხისმგებლობით გაართმევს. ოპოზიციაში კი ახლად დანიშნული მინისტრისგან მნიშვნელოვან ცვლილებებს არ ელოდებიან. ჯანდაცვის სამინისტროს ყავს ახალი მინისტრი, არაფერი არ იცვლება ქართული ოცნების მთავრობის პირობებში არსებითად ვინ იქნება მინისტრი. უფრო მეტიც ვთქვათ, ეს არის ერთგვარი ექსპერიმენტი, სანამ ბატონი მიხეილ სარჯველაძე გაერკვევა რა ხდება ჯანდაცვის სისტემაში, ამ დროს მოვა არჩევნებიც, ამიტომ ხალხისთვის არაფერი არ შეიცვლება. ჩემი აზრით, ვინც იყო ჯანდაცვის მინისტრი, იმაზე ნაკლები ჯანდაცვის მინისტრი ვერ იქნება, მისა ჩემი დაგვირგვებით. მე მგონი არჩევნებამდე არცერთი მიმართულებით არაფერი განსაკუთრებული არ შეიცვლება, არაფერ განსაკუთრებულ რეფორმებს არ უნდა ველოდოთ და ბატონ მიშას უსურვებ წარმატებას. ბატონი მიხეილ სარჯველაძე, რომელიც არის ძალიან გამოცდილი მენეჯერი, პოლიტიკოსი, თავისი აკადემიურობით, სოდნით, მგონია, რომ ჯანდაცვის სისტემას, რომელიც არის მრავალწახნაგოვანი, სხვადასხვა მიმართულებით, არამხოლოდ სოციალური მიმართულებით, აქ არის ასევე დევნილების მიმართულებით, მათი სამართლებრივი პრობლემების მოგვარება. მე მგონია, რომ ერთ-ერთი ღირსეული მინისტრი ყავს ბატონი მიხეილის სახით. ეს არის ჩვენი გუნდის ნამდვილად გამორჩეული და ღირსეული წევრი. მე მინდა მას მიულოცო და უსურვო წამატებები ამ ურთულეს თანამდებობაზე და დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი მიხეილი თავს გაართვევს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც დღეს ჯანმრთელობის სფეროში თუ სამინისტროს წინაშე არსებობს.
დღესვე პრემიერ-მინისტრმა მთავრობის ადმინისტრაციაში განხორციელებული რამდენიმე ცვლილების შესახებაც განაცხადა. რუსეთთან ურთიერთობების საკითხებში პრემიერ-მინისტრის მრჩევლად სურა ბაბაშიძის ნაცვლად გიორგი ქაჯაია დაინიშნა, რომელიც შვეიცარიის კონფედერაციის საელჩოს საქართველოს ინტერესების სექციას ხელმძღვანელობდა. სურა ბაბაშიძე კი, რომელმაც ამ თანამდებობაზე 12 წელი იმუშავა, პოსტი საკუთარი გადაწყვეტილებით დატოვა და პრემიერ-მინისტრის მრჩეველი გახდა. მე მართლაც რამდენიმე თვის წინ მივმართე ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს, მაშინ პრემიერ-მინისტრს, მე მისგან ყოველთვის ვნობდი მხარდაჭერას, მივმართე თხოვნით, წინადადებით, რომ გვეფიქრა ახალპიროვნებაზე, ამ თანამდებობაზე, პრემიერ-მინისტრის სპეციალური წარმომადგენლის თანამდებობაზე რუსეთთან ურთიერთობის საკითხებში. Ну ლოგიკა მარტივი იყო ძალიან. ახლა 2012 წლის შემდეგ გავიდა 12 წელი, ყველაფერს აქ დასაწყისი, დასასრული. ბატონ გიორგი ხაჭაიას ვიცნობ წლების განმავლობაში, კარგად იცნობს ამ თემას, კვალიფიცირებული ადამიანია, სერიოზული ადამიანია, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ის შესაბამისად წარუძღვება ამ საქმიანობას. მთავრობის ადმინისტრაციაში განხორციელებული ეს ცვლილება გაუგებარია ოპოზიციის ნაწილისთვის. ჩვენთვის აბსოლუტურად გაუგებარია, მათ შორის ზურა ბაბაშიძის შეცვლა, გიორგი ქაჯაიათი, რომელსაც მხოლოდ ის გამოცდილება აქვს, რომ შვეიცარიის ქართულ სექციაში მუშაობდა და როგორ უნდა ისაუბროს ის კარასის ან რაზე კომპეტენციიდან გამომდინარე, ბუნებრივი ეს კითხვები არსებობს და საბოლოოდში მაინც მოდივართ იქამდე, რომ ეს არის ირაკლი ღარიბაშვილის კადრების ჩანაცვლების პროცესი და სხვა არაფერი. შვეიცარიაში საქართველოს სექციას წარმოადგენდა, აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, აქვს მას დიდი გამოცდილება, რომ იყოს საქართველოს ინტერესების წარმომადგენელი. სამწუხაროდ ერთ საკადრო გადაწყვეტილებებს, რა თქმა უნდა, ასეთი პრობლემები, რაც ეხება საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციას რუსეთის მხრიდან, არ წყდება. საკადრო ცვლილებების ფარგლებში შეიცვალა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსიც და ეს თანამდებობა თბილისის საკრებულოს უკვე ყოფილმა წევრმა ლევან ჟორჟოლიანმა დაიკავა. მთავრობის ადმინისტრაციის რეგიონებთან ურთიერთობის დეპარტამენტს კი დღეიდან ნიკოლოს ტყემალაძე უხელმძღვანელებს.